ფოკუსი ველური დასავლეთიდან. იარაღისთვის დაგვჭირდება მჭიდი, რომელსაც აუცილებლად დაუბრუნდებით. ამის შემდეგ მაყურებელს უნდა ამოვარჩევინოთ ოდნავ განსხვავებულად ერთი ნებისმიერი კარტი. როდესაც შევკრათ მთლიან დასტას, ჩამოშლისას უნდა დაიმახსოვროს ერთ-ერთი. არ აქვს მნიშვნელობა, რომელს აირჩევს, ასევე შეუძლია რამოდენიმეჯერ შეცვალოს. მაგალითისთვის იყოს ვალეტი აგური. შემდეგ მთლიან დასტას უნდა მივცეთ იარაღის ფორმა და რა თქმა უნდა, მასში უნდა მოვათავსოთ ჩვენი მჭიდი. ხოლო როდესაც ძლიერად მივარტყავთ ჩვენს მჭიდს, აუცილებლად იარაღიდან გავისვრით მაყურებლის მიერ დამახსოვრებულ კარტს. სანამ ახსნაზე გადავალ, არხი გამოიწერე, ხოლო საილუზიო კურსთან დაკავშირებით მოგწერე ჩვენს Facebook page-ზე. ფოკუსისთვის დაგვჭირდება ჩვეულებრივი დასტა, დასაწყისში უნდა გადავდოთ მჭიდი. ამის შემდეგ ჩვენი მიზანია კარტები ერთმანეთში სწორად ჩავსვათ, რომ მივიღოთ დაახლოებით მსგავსი ფორმა. თუ მსგავსად გაგიჭირდება კარტების დალაგება, შეგიძლია გამოიყენო აჩიხვა ფარო შახო. ამის შემდეგ ჩამოშლისას, რომელ კარტზეც გაგვაჩერებს, მაგალითისთვის იყოს ხუთიანი გული, ამ დროს მთლიანი დასტა უნდა გადავწიოთ ოდნავ და ქვედა პოზიციაზე ნეკა თითით მოვნიშნოთ. ვიღებთ დაახლოებით მსგავს სურათს. პოზიციის მონიშნის შემდეგ მთლიან დასტას უნდა მივცეთ იარაღის ფორმა და ჩვენი მჭიდი მოვათავსოთ მონიშნულ ადგილას. როცა ოდნავ მივაწვევით, ვიგრძნობთ წინააღმდეგობას, ეს კი ნიშანია, რომ როცა მივარტყავთ ხელს, უკვე გამოვარდება მაყურებლის კარტი. 3, 2 და 1.